ეს არის ანდროს საგრიმიორო. აქ ზის ანდრო. იჯდა. ეს სცენა გაჩერებულია 3 თვეა ზუსტად. გავჩერდით მას შემდეგ, რაც ანდრო დაიჭირეს და ეს არის რაღაცა გარკვეული სოლიდარობა ჩვენი თეატრის. თამაშობდა ბევრ სერიალებში, თამაშობდა ბოლოში ქართულ კინოში თუ კი რამე გაკეთებულა ყველგან. რა ვიცი, მე მგონი მაგიტო. ძალიან ძნელია ეგრე ილაპარაკო, მაგრამ ეს არის ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო ადამიანი, ვინც კი მე პირადად ცხოვრებაში შემხვედრია. მაგრამ მე მგონია, რომ მალე-მალე გაივსება აქაურობა, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ არის. სიმართლემ უნდა გაიმარჯვოს.